Anu dremandeli dris pirveli monatsili gakhavt Anna Pogosova, romlis dremandeli davalebat soridats rom kartuli romansi gakhavt. Შესრულებული იქნება გიორგი ცაბაძის სიმღერა სახელწოდებით ხელოვნება. მე მინდა ქალბატონ უცა ჯანილძეს უთხრა მადლობა მუსიკალური თანხლებისთვის. მოგესალმებით ქალბატონ უცა. ანი, წარმატებებს გისურვებ აბა შენც. Pogosova იყო თქვენ წინაშე ძალიან დიდი მადლობა ლამაზი შესრულებისთვის ლამაზი სიმღერისთვის რაც შეეხება შემდეგ